producția, a dat cât ai exportului, ასევე ეს ძალიან სასიყვარულოა, რომ საქართველოს ნაწარმოები დაახლოებით 15 სხვადასხვა სახეობის ბოთლი ექსპორტით გადის იტალიაში. და ვიშო, რომ ეს მიუთითებს, რომ საქართველოს გამზადებული პროდუქცია აკმაყოფილებს ევროპულ სტანდარტებს, არის ასევე კონკურენტი ამ ფასამიმართებაში და უკვე გვაქვს წარმატებული მაგალითი, როდესაც უკვე გადის საკმარის რაოდენობის ბოთლები ევროპაში. მინდა ასევე აღნიშნო, რომ ეს ყველაფერი შესაძლებელი გახდა და ევროპ ასოცირებას ხელშეკრულებამ, რომელიც საქართველოს გააფორმა ევროპასთან, და როგორც იცით, თქვენ ამ ასოცირების მარგებში შეგაგვაჩნდა თავისუფალი მადანყოფის მომცემი საბჭო რეჟიმი ევროპასთან. სწორედ ეს ის მაგალითი არის, რომელიც შედეგსაც ჩვენ ველოდებით და ესეთი მაგალითები კიდევ უფრო გამრავლება და კიდევ უფრო მეტ მეწარმეს შეეძლება, ასევე თავისის სტანდარტების გამოყენების შემთხვევაში უკვე ცდომა ქონდეს ახალგაზრდებზე და ისეთი მაღალშემცირანულარიან ბაზრებზე, როგორც არის ევროპა და თუნდაც ამ შემთხვევაში როგორც არის იტალია. მნიშვნელოვანია, რომ ქართული კომპანიები უკვე ექსპორტზე ორიენტირებული ხდებიან, ბაზრების დივერსიფიკაციას აკეთებენ და არიან კონკურენტუნარიანები საერთაშორისო ბაზრებზე. ჩვენ ექსპორტს აღვაშენებთ იტალიის ქვეყანაში სხვადასხვა სახეობის, როგორც ნახეთ, ეს არის კობალტის ფერი, ანუ რუჯი ფერის პროდუქცია, არის როგორც ცხრიალაღვინოებისთვის დამზადებული პროდუქცია, ასევე მინერალური წყლებისთვის, ასევე ჩვეულებრივი ღვინოებისთვის და ხარისხით აბსოლუტურად თანაფარდობა თუმეტი არა რაც იტალიასთან, ისე რომ თავისუფლად შევიდეთ, რომ ჩვენი ხარისხი აბსოლუტურად შეესაბამება ევროპულ ხარისხს.